ხაკი მინდა სცენაზე ვთხოვო ადამიანს, რომელიც ყველა ქართულ ებრაულ ღონისძიებას ამშვენებს თავისი არაჩვეულებრივი ხმით, მაგრამ მინდა ასევე აღნიშნო, რომ ია ჩანტლაძე მარტო ხმით არ გამოირჩევა, ეს არის უნიჭიერესი ქალბატონი, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენთვის ყველასთვის ცნობილ და საყვარელ ადამიან იციკ მოშესთან ერთად, რომელიც დღეს აგზანდება დარბაში იმისთვის, რომ საქართველო-ისრაელის ურთიერთობები კიდევ უფრო წინ წავიდეს. მაშა ასე, იას დღეს როგორც მომღერალს მომღერლის ამპლუაში ვთხოვთ. ია ჩანტლაძე. დიდი მადლობა თამრიკო, ბატონო ჯამლეთ. მე სიმბოლურად მინდა ისევე როგორც მომღერალმა პიროვნულად მოგილოცო და ასევე როგორც საქართველო-ისრაელის ბიზნეს პლატის წარმომადგენელმა და დღეს მინდა ებრაულად მოგილოცო დაბადების დღე. שיעלה בוכה, הזמן עומד מלא